ძალიან ძიმედღია ერთდროულად და საამაყო. საამაყო იმიტომ რომ ალბათ ყოველი ჩვენგანის ცხოვრებაში ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი, ყველაზე უფრო ძვირფასი, ყველაზე უფრო დიდებულია იბრძოდე, ცხოვრობდე, შრომობდე შენი სამშობლოსთვის. რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველას გვინდა ისეთ ქვეყანაში ცხოვრობდეთ, სადაც ეს სიყვარული, სამშობლოს სიყვარული თავგანწირვას არ მოითხოვს. მაგრამ სამწუხაროდ 20 წლის განმავლობაში უფრო მეტი იყო თავგანწირვა, უფრო მეტი იყო გმირები, რომლებიც იღუპებოდნენ, ვიდრე გმირები, რომლებიც ჩვენს გვერდში ცხოვრობენ და რომელიც საკუთარი შრომით არიან გმირები სამშობლოს გადარჩენისთვის. დღეს ძალიან რთული არ ამის თქმა, გარდა იმისა, რომ მადლობა გითხრათ ყველას, თქვენს, იმ ასეულობით ქართულ ოჯახს, რომლებმაც გაზარდეს ეს ბიჭები. გაზარდეს ბიჭები აფხაზეთიდან, ცხინვალიდან, მოყოლებული აგვისტოს ომამდე ავღანეთში, ვინ საკუთარი სამშობლოსთვის, ჩვენთვის, თქვენთვის, ჩვენი შვილებისთვის, მათი საკუთარი შვილების უკეთესი მომავლისთვის წირავდნენ თავს. დიდი მადლობა ყველას ამისთვის და რა თქმა უნდა ყოველი ჩვენგანი ქეცს ვიხრით თქვენს წინაშე. ამ ბიჭების, შობლების, ცოლების, შვილების წინაშე. მთელი ქვეყანა მუდამ ვალში იქნება თქვენთან, ჩვენ ვერასოდეს ვერაფერს ვერ გავაკეთებთ, რომ ეს მსხვერპლი, ეს უზარმაზარი ტრაგედია აგინასხაუროთ. მაგრამ დღეს, როდესაც აგვისტოს ომის მემორიალზე ვიყავით, იქ ერთ-ერთმა ქალბატონმა უთხრა პრემიერს, რომ იქნებ დამეხმაროთ და შვილის ცხედარი მაინც დამიბრუნოთ იმისთვის, რომ ვიცოდეს სად მივიდე, სად ვიტირო. და ამიტომ ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი დღე. ეს მხოლოდ დასაწყისია, მე ყველა დედას მინდა ვუთხრა, ვინც დღესაც ელოდება მათ შორის აფხაზეთიდან საკუთარი შვილების შესახებ ამბავს. რომ საქართველოს ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ შესაძლებლობის ფარგლებში მაქსიმალურად მოხდეს ამ პრობლემის მოგვარება და ეს დღევანდელი დღე ამისი მხოლოდ დასაწყისია. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და ჩვენი ამოცანა ალბათ მხოლოდ ის არის, რომ ყველაფერი გავაკეთოთ, რომ საქართველოში ომი აღარ იყოს. არ დაუშვათ საქართველოს ტერიტორიაზე ომი, აღარ დაუშვათ ასეთი ტრაგიკული ისტორიები.